კომპანია ოლიმპიური ვარშავის გამოყოფილი დაფინანსების არამიზნობრივ ხარჯვას ახორციელებდა ნათქვამია საქართველოს ბანკის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. განცხადებაში ასევე წერია, რომ ბანკმა ოლიმპიურ ვარშავთან თანამშრომლობა 2006 წელს დაიწყო. 2008 წლის შემდეგ ბანკმა სამშენებლო კომპანიას ძველი თბილისის რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში სესხი კვლავ გამოუყო. თუმცა კომპანია გამოყოფილი დაფინანსების არამიზნობრივ ხარჯვას ახდენდა, რის გამოც ვალდებულებების შესრულება და სესხის დაფარვა ვერ შეძლო და შესაბამისად ვადაგადაცილებაში გადავიდა. გამომდინარე ბანკმა სამშენებლო კომპანიას ახალი სესხი აღარ მისცა. ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს ბანკმა რამდენჯერმე გაუწია შეღავათი ოლიმპიურ ვარშავთა შესაძლებლობა მისცა მშენებლობები განიახლებინა, თუმცა მათ ეს ვერ მოახერხეს, წერია განცხადებაში, რომელსაც დღეს საქართველოს ბანკი ავრცელებს. ნახტება ოლიმპიურ ვარშავში სამშენებლო კომპანიის ოფისში დღეს დილიდან ხმაური იყო. 30-მდე მოქალაქე ოფისში შეიჭრა, მათ კომპანიის ხელმძღვანელობასთან შარტავას ქუჩაზე ოლიმპიური ვარშავის დაუსრულებელი მშენებლობის გამო პრეტენზიები ჰქონდათ. კომპანიის ირგვლივ არსებულ პრობლემებს კომპანიის თანამშრომლები პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს უკავშირებენ. მათი თქმით, ეს ყველაფერი ერთ-ერთი დამფუძნებლის ორებ ზვიადაურის ქართულ ოცნებაში გაწევრიანებას უკავშირდება. უმრავლესობა, რომელიც იქ ესრებოდა, ჩემთვის უცნობია, რადგანაც იქ იყო პოლიტიკური ელფერი შეზინა ამ შეკრებამ. იქ გამოცხადდნენ ტელევიზიები, ნაციონალური მოძრაობის ტელევიზიები გამოცხადდნენ და ყველაფერი ეს წაიყვანეს პოლიტიკურ ჭრილში. სპეციალურად დაუტოვეს კომპანია, გადავაფორმე წელი იმის გულისათვის, რომ ამ კომპანიას არ შექმნა პრობლემა, მაგრამ როგორც ხედავთ, ხორციელდება ჩემს მეგობრებზე ზეწოლება.